არ დაიღალე ამ უაზრო დიეტებით. გიფიქრია ოდესმე, რა შედეგზე გახვალ, თუ ერთ თვეს მართლა საკუთარ თავს დაუთმობ. 1 აგვისტოს ვიწყებთ ახალ წონის კლების ერთთვიან მარათონს, სადაც ყოველ კვირას მიიღებ სრულად გაწერილ კვების გეგმას. ისე რომ შენთვის აღარ იარსებებს აი ეს კითხვა: აუ დღეს რა ვჭამო? მარათონზე ასევე დაგხვდება ორი სასარგებლო ვიდეო ლექცია. როგორ დავარღვიოთ სწორად, ისე რომ ერთმა ნაჭერმა ხაჭაპურმა არ დაანგრიოს შენი პროგრესი. და როგორ წავიკითხოთ ეტიკეტი, რომ ზუსტად იცოდე, რას მიანიჭო პრიორიტეტი მაღაზიაში. რაც მთავარია, ეს არ არის მორიგი დიეტა, ეს არის გეგმა, რომელიც მოერგება შენს ყოველდღიურ ცხოვრებას, რაც დაგეხმარება დაიკლო წონაში ზედმეტი სტრესის გარეშე. ორი სიტყვით მინდა გამოვხატო მადლობა ლაშას მიმართ, იმიტომ რომ მოვხვდი ლაშას გუნდში, ვიყავი ლაშას მენტორობის ქვეშ და მივაღწიე იმას, რაც მინდოდა ყოფილიყავი ცხოვრებაში. ვინარჩუნებ წონას და ვარ ის წონა, რაც ყოველთვის მინდოდა. პირველ რიგში ვისწავლე ჩემი თავის სიყვარული, მიზნისკენ უფრო სწრაფად სიარული. 1000 რაღაცა მქონდა აქამდე გაკეთებული, რამაც რა ვიცი, არანაირი არაფერი არ მომცა. ლაშა, შენ გახდი ჩემი მოტივაცია, რომელმაც მართლა მიზნებისკენ უფრო სწრაფ სიარული მასწავლა. წონას ვინარჩუნებ, იმიტომ რომ უკვე გამიჩნდა ხასიათში, დისციპლინა გამომიმუშავდა იმისი, რომ არ უნდა გადაუხვიო, შეიძლება ერთ-ორჯერ დაარღვიო ეს ყველაფერი, მაგრამ უნდა გააგრძელო, არ უნდა დაეცე, არ უნდა ჩამოყარო ყურები და ბრძოლის უნარი უნდა გაგაჩნდეს ყოველთვის. შეიძლება ყოველთვის ერთნაირად არ იყოს, მაგრამ არასოდეს ხელი არ უნდა ჩაიქნო შენს ოცნებაზე, შენს მიზანზე. ვინც ლაშას ჯგუფში ხართ, ჩათვალეთ, რომ ბედნიერი ხართ და თუ მოინდომებთ ყველაფერს მიაღწევთ ისე, როგორც თქვენ გინდათ. მით უმეტეს, როცა ესეთი პოზიტიური ადამიანი არის თქვენი მენტორი, როცა ესეთი ქულიანი ადამიანი არის თქვენს გვერდით, როცა ყოველი წუთი და წამი აინტერესებს თქვენზე, ჩათვალეთ, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ წარმოგიდგენიათ, თქვენი წონა, თქვენი ცხოვრება, თქვენი მიზანი და ამით კიდე ბევრ რამეს ისწავლეთ და ბევრ რამეს მიაღწევთ. სხვა რაღაცებზე გაგიჩნდებათ იმის ბრძოლის უნარი, რომ აუცილებლად უნდა მიაღწიოთ. მთავარი მიზანი დაისახოთ და მთავარი საკუთარი თავების გჯეროდეთ. მადლობა ლაშა ძალიან დიდ და მიხარია, რომ შენთან ვარ და ვიქნები მუდამ შენ ჯგუფის და გუნდის წევრი. გამარჯობა, მე ვარ სალო, 31 წლის, სამი შვილის დედა. ლაშასთან კონსულტაცია გავიარე 3 თვის წინ და მისი მენტორობით დავიწყე სწორი კვება. დღეს ვარ -13 კილოგრამით ნაკლები. როდესაც დავიწყე, არ მეგონა თუ ასეთ მოკლე დროში მექნებოდა ეს შედეგი, რაც მინდოდა. თავიდან როდესაც დავიწყე, ძალიან მეშინოდა და ნერვიულობდი, იმიტომ რომ მეგონა ვერ შევძლებდი, ძალიან რთული მეგონა, მაგრამ პირიქით არის ძალიან მარტივი, უფრო მარტივი ვიდრე ის, რომ როდესაც ყველაფერს ჭამ. მარტივია, იმიტომ რომ ჭამ ყველაფერს, რაც არის გემრიელი და ჯანსაღი და არ გეშინია, რომ ზედმეტი მოგევა და მოიმატებ. ყველაზე საუკეთესო რამ, რაც შენს თავს შეგიძლია გაუკეთო, არის ის, რომ იკვებო სწორად და ჯანსაღად. იყო ფორმაში და რაც მთავარია, ჯანმრთელი. შეუძლებელი არაფერი არ არის, თუ მოინდომებ და აუცილებლად უნდა მოინდომო შენი საკუთარი თავისთვის, თუ მოინდომებ ყველაფერს შეძლებ. ეს ყველაფერი კი წარმოუდგენლად დაბალ ფასად შეგიძლია დაიწყო. მაგრამ აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი. მიღება სრულდება 30 ივლისს და მხოლოდ 20 ადამიანი შეძლებს შემოუერთდეს ამ მარათონს სულ რაღაც 50 ლარად. შემდეგ კი ფასი გაიზრდება და გახდება 100 ლარი. თუ მართლა გინდა, რომ აგვისტოს თვე იყოს ის თვე, როცა აღარ უარყოფ საკუთარ თავს, მაშინ დაწერე კომენტარებში სიტყვა მარათონი და გამოგიგზავნი დეტალებს. შენი შედეგი იწყება აქ და ახლა. შანსი გაქვს. მთავარია სწორად გამოიყენო იგი.